მოგესალმებით მეგობრებო. ეს ახალი თულია და ძალიან დამაინტერესო საყარელია, ძალიან ისე კი მზემ, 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 ზესუნзираო და მართლა ეგეთი რაღაცებია ჩემ თავში ახლა, იმიტომ დავა ა ვირჩიე ეს მ ფილტრი, ხო, ფილტრი, რო ლამაზად გამოჩნდე ცოტა ისეთი მე ხო არ მიყარს მაკიაჟი თან აი ძიააც იმა. ეხლა რაც შეიძლება მეცხრე თავს, ენოქის მეცხრე თავს. ძალიან საინტერესო რაღაცებია აქაც, მეუბნება აუცილებლად უნდა მოისმინოთ, ვინს ვინს დარჩება ჩვენთან, მ კარკს მიიღებს. ანუ გაიხარებს. ესე იგი დაიწყებ პირდაპირ. ეხლა მაიცა, მაინც ეხლა ჭდება აკომოიცა. ეცდით შევარტებ, შევარტა შემაერთებს ამ არის აა ეს არის. ჰმ, მოძებნა. Опцепно. Опцепно. Тра-тра-тра. А, сухрамия. А, большой побольше посодтайкать. А, 15 минутмак, ме қопа 15 минут кай. Иqos. 15 минутчи рассат могасрып, имас гагимхэлт. Нахэт? Тавиткытход. აჰ, გამოხდეს ეციდან მიქაელმა, გაბრიელმა, სურიანმა და ურიანმა და დაინახეს უອმრავი სიხლი, რომელიც დედამიწაზე იყრებოდა და ყოველგვარი უსამართლობა, რომელიც დედამიწაზე ხდებოდა. და უთხრეს მას ერთმანეთს. უთხრეს მათ ერთმანეთს. ადამიანთა ხმა, დაცრილებული მიწიდან ზეცით კარიფჭემდა მოაღწია. და ახლა თქვენ ზეცის წინდანო, ადამიანთა სულების შეკთხვენ და გუბრუნე ჩვენი სამართლიანი უზენაესისაგან. შენი სამართალი გზენა ისისაგან და მათ მოახსენეს თავიანთ უფალს მეფეს უფალთა უფალო ღმერთსა ღმერთო მეფეთა მეფო ეხლა გაგwandoben ჩვენ უფლის სახელს რა არის უფლის სახელი მეგობრებო შენი წკინვალე სამეფო ტახტი არსებობს ყოველ თაობათა შინა დალოცვილი და ქებულ და წმინდა სახელია წმინდა სახელი შენი შენ შექმენი ყოველივე და შენ ხარ მათ იმ ბრძანებელი და შენს цінаші, ყველაფერი გაცხადებულია, გახსნილია და შენ ხედავ ყველაფერს და არაფერია დამალული შენთვის. გაბრიელი და ვინეუბნებ ამას. მიხაილი, გაბრიელი და სურიანი და ურიანი ეუბნება ამ ამ ყველაფერს ღმერთს რა. და ღმერთის სახელი გამოცხადდება, ახლა მეგობრებო, ძალიან საინტერესო საქმე აქვს. აა შეხედე რა, ჩაიדינה აზაზელმა, როგორ როგორ ასწალა დედამიწაზე ყოველგვარი უღირსობა და გაანდო სამყაროს ცათა საიდუმლოები ხო და semisam რომელიცაც შენ უბოდიენ ძალაუფლება რათა ის მართავდეს თანამზრახველთ გამხილამაც შელოცვები და ერთ ერთად მივიდნენ ცვლნი ადამიანთა სულთან მათთან გაიყოს სარეცელი და შეიבילცნენ და გახდნენ უצმინ ტურნინდა გაანდეს მათ ეს ცოდვა. არ გავს ახლა ეს ადამიანის და ცემას, ადამიანისა და ევას და ცემას, მეგობრებო, ხო გავს. ანუ ანგელოზნი რომლებიც ასურებთან შეილწავენ თავის თავს, რა. წარმედგინე რამდენი და რა იყო ეს ადამიანი რა შექმნა ესეთი რო წაბილცა ანგელოზები ვერ ხდებიან, ანუ თუ 빌წები იყონ რაღას ქნ인다 და ولემ ხtildeა ანუ რას ვერ მიხtilde? თიცი თუკი ადამიანთა ასულები, ცაბილწულები იყვნენ, ხო? რატო იყვნენ ცაბილწულები ვერ მიხtilde? მაგრამ გავაგცეთ და კალებმა შვეს გოლიათები და მათ გამო დედამიწა აიფსოსის სისხლითა და უსამართლობით. და ახლა გარიყული სული ტირიან და ჩივიან და მათ იყნესა აღწევ ზეცის კარიფჭემდე, მათ არ შეუძლიათ იმ უღირსობისა უღირსობის sag dann tawis dagtsewa romels de damizasia chadeni li da shen ichodi qualaperi sanames mo chteboda da shen ichodi is rats ekhebat mat magram shen araferi gvitkhari chwen ra unda ugot akhla mat amis gam kho eubnebian angelosib ekitkhebian ufalta ufans da ekhla nakhet ra chteba megoprib ufalta ufali ras gvitkhadeds chwen anu mat ماشін თქვა უმაღლესმა დიდებულმა და წმინდა მისი სახელია არსიალალურმა. აბა გაიხსენეთ არსიალალურმა. ესე იგი არსი და ალალი ერთად არის მოქცეული მის სახელში. ესე იგი უფალთა უფლის სახელი არის არსიალალური. ასი ასი არის მისი არსი алаლის მისი სახელია, ანუ алаლი თვითონ, ხო? აა მის სახელს არის ჩადებული. წარგზავნა ლამექსის ვაშთან და უთხრა მას: "აი ახლა ნახე რა srcset. გადაეცი მას ჩემი სახელით და განუცხადე მას მოსალოდნელი ახსასრულის შესახებ, რადგან მთელი დედამიწა დაიუბევა. წალდიდობა წარგვნის ა მოევლინება მიცას და ის რაც მასზე განადგურდება. ახლა კი ასწავლე მას რომ გაიხსეს და მისით ესლი გადაარჩეს მთელი დედამიწისთვის. და განოცხადე განოცხადა ღმერთმა რაფა엘ს შეუკარი აზაზელს ხელფეხი და წოდიოチ чайყვანე. ხრელი gaxseni imudavnoši romelis dudaelši da chauši, romelis dudaelši da chauši. ის იქ და უშვე მასე უხეში და מחვილი ყვა და დაფარე ის წვდიადით რომ იგი სამუდამად დარჩეს იქ და უფારે სახე რომ ვერ შეძლოს სინათლის ხილვა. ანუ წვდიადში ხო გამოკეტა მერთმა ბოროტი. ეს რაღაც მაგას ხوار მიგვანიშნებს, აકેდან ხوار არის აღებული сахарებაში ზოგ-ზოგიერთი ნაცილები, იმიტომ რომ ძალიან ბევრია, თი მაგალითად იესო ქრისტე რასაც საუბრობ сахарებაში, ხო? ა ჩანს ენოქის სიტყვებშიც, იმიტომ თითქოს ერთი ერთში იმეორებსო რა, ანუ ის ძინასწარმეტყველები რომლებიც წერენ სახარებას, ხო, თითქოს და იმეორებენ ენოქის სიტყვებს ერთი ერთში, რომ თითქოს და ამას ამბობს იესო ქრისტე, მაგრამ თუნცა ვიცით შენ რომ იესო ქრისტე ყველა ძველ აღთქმის წერილებს იცნობდა. ასე რომ გავაგძელოთ ახლა და განკითხვის დიდი ახლა ამირანთანაც მივალთ ხოთ შonis აა თაზე მიჭაჭულ ამირანთან აბა თუ ამოიცნობთ და განკითხვის დიდებულ დღეს ის ჩაგდებული იქნება ცეცხში ანუ ცეცლის ტباشში დაღადგინე დედამიწა რომელიც ანგელოზებმა დაანგრეს და აცნობემ მათ რომ მე აღადგენ დედამიწას და დედამიწას და არა და არ დაიღუბება ადამიანთა ყოველი შვილი იმ ცოდვის გამო, რაც მეტალქურებმა ასწავლეს თავიანთ შვილებს. ანუ მეტალქურები იყვნენ ის ანგელოზები, რომლებიც დაიცნენ და კალაბთან შეიბიძეს თავი. და მთელი დედამიწა დაინგრა აზაზელის სწავლების გამო და მას მიეწრა ყველა ცოდვა. ანუ აზაზელი იყო ერთ-ერთი ანგელოზი, რომელმაც აცდუნა ყველაფერი და ანუ აცდუნა სავარაუდოდ ევა. ა მ დიეხ და ღმერთმა უთხრა გაბრიელს წადი უკანონო შვილთა, უქორწინოდ შობილთა და უწმინური შეერთების შვილთა წინააღმდეგ და განადგურე უქორწინოდ შობენი შვილი და მეთვალყურეთა შვილი ადამიანთა შორის. ესე იგი ამ ანგელოზებთა შვილი, ამ ანგელზა მეთვალყურეთა შვილი ყელა განადგურეო რა. და ის ის შვილები, ვინც უქორწინოდ არიან შე გაჩენილიო. გამოიყვანე ისინი და გაუში რომ მათ თავად გაანადგრონ ერთმანეთი ბრძოლით, რადგან მათ აღარ უნდა იცხოვრონ დიდი ხნით. და ისინი შე შეგევედრებიან შენ, მაგრამ მათი მამებისაგან პატივისცემას ვერ დაიம்சახურებენ. მათ ეკნებად მარადიული ცხოვრების იმედი და იმედი იმისა, რომ ყველა მათგან 5 500 წელს იწოცხლებს. და უთხრა ღმერთმა მიქაელს აცნობე სამიაზას და მასთან ერთად სხვა თანამ ზრახოველდ რომ რომelnis შეу өлცენ ქალებს ყოველი უצმინდრობით თავის წაბილ წასაბილაც რომ მმ როდესაც მათი ყოლა შვილი ერთმანეთს დახოცავს და როდესაც ისინი დაინახავენ თავიანთი საყვარელი ადამიანების განადგურებას მიაჯაჭვე ისინი დედამიწის მთებს ქუეშ 70 თაობის მანძილზე აი სათხობთ ჩვენ ამირანს კავკასიის თებზე იქნა ამირანი მიჯაჭული ყვალ ყორნები ესაოდნენ დაფლეთი იქ ხონდა გული და ნახეთ მე რა მომდის მიაჯაჭო ისინ დედამისის თების ქუე 70 თაობის manzilze ანუ 70 თაობის manzilze იმ დროнде სანამ არ დადგება დღე მათი განკითხვისა და განადგურებისა სანამ არ აღესრულება უკანასკნელი სასამართლო თელს უצმინდობაზე ააა და იმ დროს შემაც ჩაყრიან ცეცხლovanu ფუსკლურში ტანჯვისთვის და ისინი მარადიულად იქნებიან საფ قبرელაში გამოკედილნი და შემდეგ დაიწובה და მათან ერთად დაიღუპება ისინი მიჯაჭული იქნებიან ერთმანეთზე თაობების დასასრულამდე ანუ ერთი კაცი კი არ მიაჯაჭვა მთელი ეს მთელი ეს წოდვილი კაცობრიობა მიაჯაჭვა იმ თაზე რომლებიც უნდა დაიწوان ა ცეხში რა ცეხში და მე რა ხდება და განადგურე ყოველი ვნებიანი სული და მეტვალყურეთა შვლნი რადგან ისინი შეც შეცდნენ ადამიანთა წინაშე ესეი ვნებიანი სული ანუ ეს ვნებამ არ შეეცთინეს ანგელოზები რომლებიც იყვნენ მეტვალყურეები და ვნებით აღივსნენ ადამიანთა ასულთა მიმართ უბრალოდ მე ის ვერ გავიგე რატომ არის შეבילწული ანგელოზი როდესაც იგი ადამიანთან ასულთან სარეცელს გაიყопს აი ეს ვერ გავიგე რატომ არის შეבילწული ხო ისიც ადამიან ისიც ღმერთის შექმნილია ანუ მე აღ გავეყოველი ბოროტი ირისაგანვიცისა და ყოველგვარი სიბოროტე შეწყვეცს არსებობას. გამოიღებს ხელ სამართლიანობის ناقოს და ყველაფერი იქნება დალოცვილი სამართლიანი და სიმართლე დაнерგავს ციხარულსა უკუნოთ. და ახლა მართალი იყريبენ თამდაბალინ და იცხოვრებენ მანამდე სანამ არ შობენ 1000 შვილს. და ახალგაზრდების ყოველ დღე ახალგაზრდების ყოველი დღე ამ ახალგაზრების ყოველ დღეს და შაბათობას ისინი აღასრულებენ სიმშვიდით. ზაბათ ქვია, ანუ შაბათობას რასაც ეძახით თქვათ ხო? ანუ იუდეველები რო ეძახიან შაბათს, ეს არის ზაბათ. აა ენოქის ენით. ამ დღეში მთელი მიწა გაშენებული იქნება მართალთა მიერ და ირგובה ხეები და აღივშება მადლით. და ყოველგვარ საამურხეს და რგავენ და რგავენ ვაზებს და მასეთ დარგული ვაზი გამოიღებს უხნაყოფს თითო ორი თესლისგან რომელსაც დათესენ 1000 მოსავალს მიიღებენ ა თითოული ზეთის ხილისგან 10 ჭურჭელ ზეთს მიიღებენ და შენ ganz wie der miße ყოველგვარი ბუროტებისაგან უსამართლობისაა છოდისა თუ და უצმინდურებისაგან რომელიც მიწაზე ხორცieldება ეს რომელს უთრა რომელი ანგელოზი გამოგზავნა ასიმი სამიაზა გამოგზავნა ამის შესასრულებლად. ვისაც დაავალა დედამიწის გაწმენდა, არ დაგავცხდით მოგרוב სამიაზა. სამ სამაია სამიაზა სამება, რა ვიცი სამიაზა. და დედამიწა განიწმინდება ყოველგვარი ხრწნისა, ცოდებისა, რიცხისა და ტანჯისაგან და მე აღარასოდეს მოვლენ განადგურებას არც ერთ თაობას. მე 11 თავი да ин древში მე gaxni નેტერთა საგან საგანძურს რომელიც ესაជា და გამოგზავნი მას დედამიწაზე ადამიანთა შილების საქმისთვის და შრომისთვის შეიძლება და სიმართლე გაერთიანება სამარადისო და საყოვლთაო და საყოველთაოდ გავყოთ დიახ ეს მითხ მე გומרობ რა არის აქ ნათქვამი ანუ ნახე ესე იგი, ანგელოზები რომლებიც დაეცნენ, ერთისით თერ ცდუნებას აყვნენ, ანუ ნახე როგორ აქვს ათქომი როგორ სუნსო, ნების სულსო, ხო, ნებას აყვნენ და შეუერთდნენ ადამიანთა ასულებს, რომლებაც მერის შვეს, გიგანტები და მათ წარწყინდეს მთელი დედამიца და ასე შემდეგ მოკლედ აი ამათ დასასჯელად მოდის. ეხლა ნახე, აქ არსებობენ წარmoviedენ დედამიца აქ არსებობენ ანგელოსთა და ადამიანთა ნაჯვარშიულები და არსებობენ ადამიანთა შორის ნაშობიშულები, რომლებzecს არის აქ საუბარი სავარაუდოდ, რომლებისთვისაც არის გადარჩენა ნაციנס წარმეთყველები. даваლებული სამიაზასთვის ანუ დავალება მისცა რომ იმ ადამიანთა გადასარჩენა თუ რომლებიც არ არიან ناشوبي ესე იგი მეძავეთ მეძავეთ არის ის რომ უქორწინო შვილები ანუ ყველა უქორწინოთ დააბადებული შვილი განადგურე უნდა აა ყველა ვნებით აღწავს ეს შვილი გან ვნება ვისაც ეკნევა. ანუ ქრისტიც ხო ამას ამბობს მეგობრებო, რომ არ არს ადამიანი, რომ ხორციელი სულიស្კოთებით შევიდეს სასუფეველში. ანუ ხორციელი სულიស្კოთება არის ის ვნებიანი სული, რომელიც ადამიანებში არის iritadad ალბათ ამნია დაგზე გაჩენილი, როდესაც ანგელოზები შეურიძინ ადამიანებს. ეს ჩემს ამ წარმოძენაში წააყავს იგი რომელ რომელ მოთხრობას? როდესაც ადამა ევასთან შეწოდა. ანუ მე წარმოვიდგენია რომ ანგელოზები იყვნენ ადამის მშობნისა, ანუ ადამი და იყო ადამიიყო დედამიწის მეტალგურეთ, ეს იყო უწოდველი, უпростород შეუბილწავი ადამი, მაგრამ მას ხომ შეუკмна ევა, ანუ ადამიანები და კარი gaugo, კი არ ნეკნი კი არ gaugo. ლაზურენ ლაზურ ენაზე ნიშნავს კარი gaugo Adams a Eva-ს სახილელად. რა და მე ესე დავაკაშირე, რომ ანგელოზები, რომლებიც დაეცნენ, იყვნენ ადამის წარმომშობისა და ადამი, რომელიც ევასთან დაეცემა, ეს არის სწორედ ის razets <rāzic> mere gmerti evas daschis imis atvis rom shen shobo atzi shomit mogitsos chamao ibido rom ekha angelozebi magalitad mats ar shirdeboda tkveba magram radgan angelozhi daetsa e, mas uke khortselis mimart gauchda interessi kho esegi mas daschirdeboda adamianurtvisebit tkveba anu shomit sheni shomit da oklit moi მოიხვეჭო, ხო, მოგიწევს შომალ. და ევას კიდე უთხრა რომ მткиვილებით გააჩენო. ანუ წარმოიდგინეთ ახლა ასეთი რამ რა, რომ თვითონ ეს ენოკი რასაც აღწერს, ხო? ანგელოზები, ანგელოზები აქვს აუბარი და შემდეგ ჩვენ ბიბლიაში გვხვდება ადამის და ევას ისტორია. ადამისა და ევას ისტორია, რომელიც ასევე გაუგებრად არის აღწერილი, იმიტომ რომ მე რე ადამიანსა და ევას შვილი წავა, მოკლავს ის, მას წავა სხვა სოფელში და იქ გამრავლდება და ეს სხვა სოფელი საიდან გაჩნდა? ხო იქ არ არის აღწერილი და არც გვეუბნებიან რა, უბრალოდ გონიერი ადამიანები დასვეს კითხვას, რა ხდება? ვინ არიან ეს ხები? სайტენムーვი ტიენეს ხებ. ეხა უცოდინები იძახიან იმას, რომ აი ადამს ევას მანამდე ყავდა შვილები და იმან თავში რა შვილები ყავდათ, იმ თუ ადამსაევა ზიონის შვილები ყავდათ, პირველი და მეორე შვილი კაენი და აველია და პირველი და მეორე შვილის შორის თუ კიდე ყავდათ ვიღაცები, ისინი არ არის ნახსენები, რა სისულელეა, ხო? ანუ აქ არის უშუალოდ ერთ მონაკვეთზე აღწერა, რასაც ეწოდებოდა ადამის ექსპერიმენტი. ано 60-ე ექსპერიმენტი 60-ე 60-ეში იყვნენ ანგელოზები რომელთა ცევალებოდა ადამიანების დაცვა თუმცა მათ ძალიან მოეზონათ ეს ქალი ადამიანთა ასულები და ვნებავ ნებებით აიღდნენ ამ ხოდა მოკლედ ერთის თквиთ ვაკავშირებ რა რაღაცებს და ზუსტად არ ვიცი მაგრამ ამ ისტორიას ძალიან წააგავს ენოქის წიგში მეცხრე და მეათე თავი haben da cemul angelozebze saobari. da saintereso ra aris, iitsi da iam mijajuli amiranzets ak khvdeba istoriashie, anu enokis tsikshi, mitologiashe khvdeba mijajuli amirani ro aris kaukasiskeze mijajuli da ver intavisufleps thaws, anu ver intavisufleps ertisizqvitaws da vers gainthavisufleps thaws vidre meoret moslamde. იმიტომ რომ ის არის დაწყევლილი ღმერთისაგან, რადგან მან დაუწყო ღმერთს ომი, ხო ასე ამირანის თქმულებაშიც იგივენაირად არის, რომ ამირანი ბოლოს ღმერთ შეერგინა. ხო და აი ეს ყველაფერი ერთმანეთს ხსნის ჩემი აზრით და ჩემი აზრით ამას უნდა მივაციოთ ყურადღება, მეგობრებო. იმიტომ რომ დროა, ჟამია, მოდის ენოკი, ენოკი რომ გამოჩდება, ის ყველაფერს შეცვლის ონ. სავარაუდოდ მე ვფიქრობ, ინოკი უკვე ჩანს. ახლა გემშიდაობებით 5%-ს მიშვენებს, სანამ გაითიშება, მე და გემშიდაობებით გისურებთ წარმატებებს. აქ წერია, წავიdevkitხავ მოასწრებ, მე ਇცი რა მაინტერესებს, ადამი, ევამ, აცტუნა ევა გველმაც ხოლებიც, გველმაცნა, ფრინველებიც გველმაცნა და თუ ასე რომ ცდუნებას ქვია, ხალი და კაცი შეერთება, რატომ არის განსხვავებული ხალი და კაცის შეული რატომ შექმნა ღმერთმა განსხვავებულები? ეს კარგი კითხვა. რაღაცაა ამ ყველაფერს რაღაც მთავარი. ხო, აი ეს რაღაც მთავარია, რასაც ਵეძებთ. ਵეძებთ, ვეძებთ, ვიპოვით. რატომ შერკინა ამირანი? ხო, რატომ შერკინა ამირანი? だიმიტომ რომ ყველაფერი და ყველანაირი ყველაფერი დაამარცხა. ანუ ყველაფერი შეძლო დედა მიწაზე ამირანის თქმულებაში და ბოლოს აიღო და ღმერთს გაუმართა ომი რომ მოდი მე შენც დაგამარცხინდა. რა ყველაფერს დაამარცხებ, ყველაფერს შემიძლიაო და მე ღმერთს შეერკინა რომ მოდი აბა შენც დაგამარცხებო და ეგრი არის თქმულებაში. მოკリット წავედი ხა თორე გაითიშება მეგობრო ძალიან საინტერესოა ენოქის ციგნი ხსნის ძალიან აი ყველაფერს შეიძლება როგორც არის ქრისტიან როგორც თქვა რა გეუბნებითო ელია მოვა და ის ყველაფერს შეცვლის და ელია და ენოქი ხო ერთად უნდა გამოჩნდნენ ხო და მართლა ყველაფერს ცვლის აი ეს ცნობიერება ყველაფერს ცვლის ჩემში პირადად და თქვენში არიც ალბათ თქვენშიც გამიზიარეთ თქვენი მოსაზრებები წავედი გემშვიდობებით